ახალი სერიის დიდი მხატვრების ალბომების გამოცემას იწყებს. მკითხველი თავად მონაწილეობს ხმის მიცემის პროცესში და აძლევს საყვარელ მხატვარს ხმას, რომლის ალბომის სრულად სურთ ყოველ მომდენო სერიაში. მკითხველთა პირველი რჩეული ვან გოგი გახდა. სწორედ ამიტომ დიდი მხატვრების სერიას ვან გოგის ალბომი გახსნის. რუბრიკის წარმდგენია გამომცემლობა პალიტრაელი. 15-წლიანი ლიტერატურული თავგადასავალი. ჩვენი სტუმრები არიან პროექტის მენეჯერი ნამგალაძე და ლელა ციცუაშვილი, ის ვინც უშუალოდ მუშაობდა ამ სერიაზე, ხო სწორია? კი. კი, დავიწყოთ. მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის. ხო, დავიწყოთ ზოგადად ამ პროექტზე საუბრით და უშუალოდ მე ვან გოგზეც ვისაუბრებ. კი ბატონო, დიდი მხატვრების სერია იწყება გაზეთ კვირისთან ერთად ორშაბათ გამოვა პირველი წიგნი, ეს იქნება ვან გოგი. ძალიან გვინდოდა რომ ის სიცარი რაც არსებობდა, აი ასეთი ალბომების არსებობს გამო დღევანდელ ამ ბაზარზე, გვინდოდა რომ ეს შეგვესო და გამოგვეცო ახალ მოსახერხებელ ფორმატში ეს წიგნები, რომელიც იქნებოდა ძალიან ხელმისაწვდომ ფასად იმ ხარისხის გათვალისწინებით, რა ხარისხისაც გამოვცემთ ეს თითოეული წიგნი, რომ ის მხატვრები, რომელსაც აირჩევენ ჩვენი მკითხველები და თითოეული წიგნი გაერთიანებს როგორც ამ კონკრეტული მხატვრის შემოქმედებას, ასევე მის ბიოგრაფიას და ასევე აღწერს იმ ეპოქას, რომელშიც აი ეს მხატვრები ქმნიდნენ ამ უდიდეს შედევრებს, რომლებიც ესე უყვარს ყველა მხატვრობის და აი ამ შედევრების მოყვარულ ადამიანებს. უბრალოდ რომ ნახოს. ორი ენციკლოპედია გამოდის, ხო, როგორც ეს არის, ხო, ალბომური ტიპის გამოცემა, კი ბატონო, რომელშიც არის თითოეული აი ამ მნიშვნელოვანი სურათია, თავისი აღწერებით, თავისი მნიშვნელობით, თავისი ესე ვთქვათ ისტორიული ფონით, რომელშიც შეიქმნა მხატვრის ბიოგრაფიული დეტალები იმ ეპოქის წერა, რომელშიც ის ცხოვრობდა და მოღვაწეობდა და ფიქრობ რა ყველა იმ ადამიანისთვის არის ეს ალბომები, ვისაც უყვარს მხატვრობა და ეს მხატვრობა განურჩევლად ასაკისა, როგორც ხდება. კი, რა თქმა უნდა, განურჩევლად ასაკის პერიოდებს მოიცავს ძირითადად ეს სერი მხატვრული მიმართულებით. ნების ყველა პერიოდს მოიცავს. ეხა ეს უშუალოდ ვან გოგი იმიტომ ავირჩიეთ პირველი პერიოდული მხატვრობის პერიოდიდან გამომდინარე, თქვა პირველ მხატვრად ვან გოგი შეიძლება არ გვხსნება, ანუ თვითონ დროის ტაიმლაინით, მაგრამ ავირჩიეთ, იმიტომ რომ ხალხის ხმის მიცემით პირველ აი ეს ძალიან საინტერესო ხალხის ჩართულობა. ხალხის ჩართულობა ძალიან დიდი იყო. პროექტში შეიძლება რომ საიტზე მიეცათ ხმა და პირველ ადგილზე გავიდა, პირველად როგორც კი დაიწყეთ უკონკურენტო პირველ ადგილზე იყო ვან გოგი და სწორედ ამიტომ დაიწყეთ. თუმცა აქ იქნება როგორც მე-16-მე იმპრესიონიზმი, პოსტიმპრესიონიზმი, ან მე-20 საუკუნის მხატვრები და ასევე რაც მიიღებს მეტყმას, ბუნებრივია, ხო, შეიძლება. ხო, ვისაც მეტი და ინტერესი სება იქნება ხალხის მხრიდან. ასევე მინდა ვთქვა, რომ გამოვა მუშაობთ ახლა მუშაობის პროცესში ვარ და გამოვა ისეთი მხატვრების ალბომები, რომლებიც ჯერ არ გამოცემულა ქართულ ენაზე. მათ შორის ძალიან გვინდა და მუშაობთ მუნკის და მატისის გამოცემაზე და ასევე გამოვა იმ შემთხვევაში თუ არ დააგროვებს მომხმარებლის და მკითხველის ხმებს, თუ როგორ იქნება თავი რა არის გამოცემაში. აი ხა ამ შემთხვევაში ამ ხმის მიცემის პროცესში ეს ახალი ავტორები ჯერ არ მონაწილეობენ, იმიტომ რომ არ ვიცით თქო უნდა გავიღოთ ამ უფლებები და ასე შემდეგ და ჯერ ვართ სამუშაო პროცესში და ამიტომ არ გვყავს ეს ავტორები ხმის მიცემის პროცესში. თუმცა ისეთი მხატვრები არიან, რომლებზეც ვიცით რომ მოთხოვნა დაინტერესება ყოველთვის არის და სწორედ ამიტომ შევარჩიეთ და თან იმნიშნითაც რომ აქამდე ესეთი ალბომები ამ მხატვრების ალბომები არ არსებობდა და სწორედ ამიტომ მუშაობთ ახლა მუნკზე და მატისზე და ასევე მინდა ვთქვა რომ ძალიან გვინდა რომ ქართველი მხატვრობიც იყვნენ და ამ მიმართ ყოველთვითაც მუშაობთ, რომ გვინდა რომ ძალიან კარგი. რამდენ ხანში ერთხელ გამოვა? თვეში ერთხელ გამოვა და თუ იცით მომდევნო ვინ იქნება უკვე. მომდევნო იცით, მომდევნო იქნება ლეონარდო და ვინჩი და უკვე შემდეგი იქნება გუსტავ კლიმტი. გადასარევი ორი ფეგველი, ესე იგი წინ ხალბატონ უშუალოდ მუშაობის პროცესზე რო ვისაუბროთ. იცით რა, მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი სერიაა, იმიტომ რომ ძალიან მოთხოვნადია. როგორც ხელოვნებათმცოდნეობს შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენთან არ არსებობდა, ძალიან მწირე იყო მასალა ქართულ ენაზე.
ფაქტობრივად არ იყო ხელმისაწვდომი. ეს ცალკეულად მithumetes არ მოიპოვებოდა. მithumetes დიახ, მხატვრის ბიოგრაფიების მხრივ და ძალიან მნიშვნელოვანია ეს სერია, როგორც ზოგადად ხელოვნების მოყვარულთათვის, ასევე სტუდენტებისთვის, ხელოვნებათმცოდნეობისთვის, სახელოვნებო სპეციალობის სტუდენტებისთვის, იმიტომ რომ ფაქტობრივად აი მართლა ესეთი ძალიან პოპულარული ენით არის მოთხრობილი მხატვრების ბიოგრაფია, ისტორია, ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ისტორიულ ჭრილშია ნაჩვენები. ეს პროექტი გახლავთ ჰოლანდიური პროექტია და ნათარგმნი ითარგმნა ეს წიგნები 2011-2012 წლებში. მუშაობდით ამ პროექტზე, სულ 36 წიგნია გამოცემული, აი ეს წინა სერიის, დიდი მხატვრების სერიის, რაც ითარგმნა ქართველი მხატვრები, გამოიცა ფიროსმანი, გუდიაშვილი და ახვლედიანი, ჩემი კოლეგების მიერ იყო გაკეთებული და დანარჩენი 12 წიგნი, რითაც შეივსო ეს დიდი სერია, რაც არ იყო ჰოლანდიურ პროექტში, მე გახდით ამ წიგნის კონსულტანტი, ტექსტის ავტორი, ჟურნალისტი ლელა ჯიყაშვილი. ეს აი თვითონ ამ პროექტის ძირითადი არსი იყო, წიგნი ძალიან მარტივი, პოპულარული ენით უნდა იყოს დაწერილი და შესაბამისად აი ზუსტად ანალოგიურად გაგრძელდა მუშაობა. ტექსტ მუშაობდა ჟურნალისტი, პროფესიონალ ხელოვნებათმცოდნეობის კონსულტანტით. მე ვთვლი, რომ ძალიან დიდი ბედნიერება იყო ჩემთვის, რომ აი ამ პროექტში მივიღე მონაწილეობა, იმიტომ რომ მართლაც მაშინ არ იყო ესეთი ხმის მიცემის პრინციპი, არ არსებობდა და მე მქონდა და ალბათ აი დიდი ბედნიერება შემერჩია მხატვრები, რომელი მხატვრის შეგვევსო ის, რაც არ იყო ჰოლანდიურ პროექტში და ვირჩევდით მხატვარს 12, მაშინ აი ზუსტად გივე პრინციპი იყო, ყოველთვე გამოდიოდა ახალი წიგნი. ძალიან საინტერესო მუშაობის მართალია, ძალიან ინტენსიური, მაგრამ საინტერესო პროცესია, იმიტომ რომ ვარჩევდით არამხოლოდ მხატვარს, არამედ იმ ნამუშევრებს, რაც უნდა შესულიყო ციკში და ჩემი აზრით ცდილობდით, რომ ყველანაირად ყოფილიყო წარმოდგენილი, როგორც ძალიან ცნობილი ნამუშევრები, ასევე შეიძლება ნაკლებად ცნობილი, მაგრამ რაც მხატვრისთვის ეტაპობრივად ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო. როგორც ვიცი, ამ ციგნებს მოყვება ვაუჩერი, ხო? კი, ეს გაზეთთან ერთად ორშაბათიდან ვინც შეიძლება გაზეთთან ერთად მოყვება 50%-იანი ფასტაკლების ვაუჩერი ვან გოგის კანვასებზე, რომელიც ასევე ბიბლსის ქსელში შეუძლია შეიძინოს და თვითონ წიგნს აქვს. ხო, ეს არის პოსტერი და თვითონ წიგნს აქვს შეგნით, ასევე მოყვება პოსტერი, რომელიც შეუძლიათ რა ესე იშლება და შეუძლიათ ვან გოგის და მოყვარულებს შეუძლიათ რომ ამოჭრან და როგორც პოსტერი ისე გამოიქვა. ხო, და გაალამაზონ თავიანთი გარემო ვან გოგის აი ამ ლამაზი პოსტერით. გადასარევი ამით მოხვედით ჩვენ. ნამდვილად. ძალიან დიდი მადლობა, რა თქმა უნდა, წარმატებებს გისურვებ და ველოდებით მომდენო თვეში მორიგ მხატვარს, ლეონარდო დავიჩის საოცარ შემოქმედ ადამიანს, რეკლამის დრო ახლა ჩვენს ეთერში. მალე დაუბრუნდებით ინტერნეტ სიახლეებით, რომელსაც მარია მაისროძე გაგვაცნობს. რუბრიკის წარმოდგენია გამომცემლობა პალიტრაელი. 15 წლიანი ლიტერატურული თავგადასავალი.